და ნათასავმა მათთან დაიმკვიდროს ქვეყანა. ამინ. სახელითა, მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. მადლობა ღმერთს, რომ კვლავ ერთად ვართ. საკმაოდ დიდი ხანი მომიწია ტაძრის ეკლესიის ტაძრის გარეთ ყოფნა. და თუმცა ყველაფერი ღვთისგან არის, შემთხვევით არაფერი არ ხდება და ყველაფერი გვასწავლის. უფალი ზრუნავს იმაზე, რომ ყოველი დღე ჩვენთვის იყოს დიდი სკოლა. არცეთი ღერით მარ ვარდება ადამიანის თავიდან ღვთისგანგების გარეშე და ყველაფერი რაც ხდება, მით უმეტეს ჩვენგან დამოუკიდებლად ჩვენთან, ჩვენთან მოსული ყველაფერი ღვთისგანგებულება. ყოველი ესეთი გასვლა თანამას წინ უძღოდა, იცით, მე ათონზეც ვიყავი საბერძნეთშიც. ბევრ ამეს გვასწავლის, ბევრ ამეზე მიგვანიშნებს. გვასწავლის როგორც კარგით, ისე ცუდით. ვიღებთ როგორც დადებით, ისე უარყოფით გამოცდილებას. ორივე საჭიროა. ასე დროს ჩვენ ხვდებით, რა არის სწორე და რა უნდა ვაკეთოთ, რა არ არის სწორე, რა არ უნდა ვაკეთოთ და ჩვენ საერთოდ რას ვაკეთებთ და როგორ ვიქცევით. რას ვაკეთებ და როგორ ვიქცევით, რას გულისხმობთ. უპირველეს ყოვლისა იმას, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, ესე იგი ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებსაც განსაზღვრული გვაქვს, საკმაოდ გამოკვეთილად, მკაფიოდ, ყოველგვარი მიკი-მოკიბის გარეშე, ყოველგვარი აბსტრაქციის გარეშე, კონკრეტული ცხოვრების მიზანი და საზრისი. ეს არის განკაცებული ღმერთის, უფალი ჩვენი იესო ქრისტეს ძიება, ცდელობა მისი პოვნისა, იმიტომ რომ ჩვენ გვწამს იგი რო არის, მაგრამ ცდელობა მისი პოვნისა, მასთან ურთიერთობის ცდელობა, მისდამი მიმსგავსების ცდელობა და შესაბამისად ზეციური მამის შვილობაში აღზდა და სასუფეველში დამკვიდრება. ეს მიზანი ძალიან გამოკვეთილია ჩვენთვის და თუ ეს ესე არ არის, ჩვენ ქრისტიანები არ ვართ. ეს მიზანი იმდენად გამოკვეთილია, რომ ჩვენი ცხოვრება არაფრად მიგვაჩნია ქრისტეს გარეშე. უბრალოდ უაზროვად, არაფრის მაქნისად, არაფრის მომცემად. ეს იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ყველაფერი, რაც ამ ცხოვრებაში ხდება, ჩვენთვის ყველაფერი მეორე ხარისხოვანია, არა ჩვენი გულგრილობის გამო, არამედ იმის გამო, რომ ჩვენ აქ მდგმურები ვართ და ჩვენ აქ სამყოფელი არა გვაქვს, ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ. აქაურზე იმიტომ არ დარდობთ ძალიან, რომ მარადილს ვეძებთ. მარადილს, რომელიც არის არა ძალიან შორს, არამედ ძალიან ახლოს. და მას რომ მიუწვდეთ, სჭირდება უბრალოდ ჩვენი გადაწყვეტილება. და შემდეგ უფალი ჩვენ გვეხმარება. ჩვენ გარდა იმისა, რომ ქრისტიანები ვართ, ჩვენ საქართველოს მოქალაქენი ვართ. უდედესი უმრავლესობა ქართველები ვართ. სიტყვა ქართველობა თავისი ადგილი აქვს და ქართველობას, ეროვნულობას თავისი ადგილი აქვს ადამიანის პიროვნების ჩამოყალიბებაში. ადამიანი თუ პიროვნულად არ რეალიზდა, ცხონებაზეც ლაპარაკი ალბათ ზედმეტია. ცხოველი უფრო იქნება მარადისობაში, ვიდრე არარეალიზებული ადამიანი. ადამიანი ცხოველად ვერ შევა მარადისობაში, ის აუცილებლად უნდა რეალიზდეს როგორც პიროვნება. ხოლო პიროვნული რეალიზებისათვის ადამიანს სჭირდება ღირებულებათა მთელი სისტემა ქონდეს და მის მიხედვით იცხოვროს. და სამშობლო არ არის ერთ-ერთი ყველაზე უკანასკნელი ღირებულება, არამედ ის შეიძლება ასე ითქვას, უფლის მერე უმთავრესია. მე სხვაგან არ ვიცი, მაგრამ საქართველოსათვის ეს ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ ჩვენ
ქართველი ქრისტიანები რომ ვართ და ეს უცნაური არჩევანდი რომ გავაკეთეთ თავის ძროზე, იმიტომ რომ ძალიან უცნაურია ადამიანს, მით უპირატეს 21 საუკუნის. ხო ვიცით ახლა ჩვენ რა ეპოქაში ცხოვრობთ და რა სული ბატონობს სამყაროში და ჩვენ თვითონ როგორები ვართ. ძალიან უცნაურია 21 საუკუნეში ყოფი ადამიანი ემსგავსებოდეს პირველი საუკუნის მეხუთე, მეთორმეტე, მეჩვიდმეტე საუკუნის ადამიანს შინაგანი ცხოვრებით. ძალიან უცნაურია. ძალიან უცნაურია 21 საუკუნის ადამიანს ჯეროდეს პირველი საუკუნის იუდეველივით, რომელიც მერე ქრისტიანი ხდება, რომ ხშირად როგორც მითქვავს, იოსების შვილი, რაც იყო ცნობილი, ხო შვილი სინამდვილეში არ არის, მაგრამ ნუ ესე ხედავდნენ. ხურო იოსების შვილი, თავადაც ხურო იეშუა, ანუ იესო, არის ღმერთი. ეს უცნაურობა, რომელიც მადლის გარეშე არ არის ერთის ხრივ, მაგრამ აი წარმოდგენთ, რამდენი სახელმწიფოა, რამდენი ქვეყანაა, რამდენი ერია სამყაროში და რამდენი ქრისტიანები არიან, ხო, მილიონობით, რა ვიცი, მილიარდობით ქრისტიანები არიან. და რამდენად ცოტა ისეთი ერი, რომელმაც მთლიანად მიიღო ქრისტიანობა. მთლიანად არა როგორც სარწმუნებრივი ცხოვრების წესი, სამწუხაროდ არასოდეს არ ყოფილა არც საქართველოში, რომ ქრისტიანობა სარწმუნებრივი წესი ყოფილიყო ყველასთვის. მაგრამ მთლიანად მიიღო, მე გულისხმობ იმდენად, რომ იმას გულისხმობ, რომ კულტურა, ერის ცნობიერება, ეროვნული ცნობიერება და კულტურა გამოიძერწა მართლმადიდებლობის საშუალებით. რამდენად ბევრია ესეთი თითებზე ჩამოსათვლა. და ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი რომ იბადება აქ, მას გარკვეული წინაპირობა აქვს ისეთი ესტაფეტა გადმოცემული წინაპრებისაგან, რომ რაღაც მდგომარეობაშია ისეთში, რომ მას ეიოლებოდეს უნდა წესით შეიცნოს მართლმადიდებლობა, გახდეს ჭეშმარიტი მიმდევარი ქრისტეს, გული გაუხსნას მას. ბევრი არ ეძებოს, ნებისმიერ ადგილას შეიძლება გახდე ქრისტიანი, ყოველგან მოგაგნებს ღმერთი, თუ შენ გულს გაუხსნი, მაგრამ ხო გესმით, ყველგან სხვაგან, იქ სადაც მართლმადიდებლობა არ არის დომინანტი, როგორც კულტურული ფენომენი, უამრავი არჩევანია და იქ როგორი ძიება გიწევს და როდის რას მიაგნებ და აქ ხო პირველად ეს ხდება თვალწი, ხო? ანუ გაცილებით დიოლია, რომ ბევრი არ ეძებო, ისე გააკეთო არჩევანი, შენი გული თუ ჭეშმარიტად ღმერთს ეძებს, სადაც არ უნდა იყო, მაინც იპოვი, მაგრამ როცა მიაგნებ. და ძებნა ხო არ აღჭირდება, თუ შენი გული მზად არის, იპოვოს ქრისტე, ძებნა ხო არ გინდა, იმ წამსვე აგნებ, იმ წამსვე. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან ძვირფასია ჩვენი სამშობლო და აქედან გამომდინარე ძალიან უნდა გვიყვარდეს, მაგრამ რას ნიშნავს საქართველოს სიყვარული? მოდი ესეც ავთქვა. ამაზე ძალიან ბევრი მიფიქრია ხოლმე, ხანდახან რომ მოგაწვება ემოციები, გზნობები, ვერ რა, აბა რა. სულიცხოვნებისათვის აუცილებელია კაცო ქართველობა? არ არის აუცილებელი. ნებისმიერი არის ადამიანი ცხონდება. რას კეთილშობილი რო იყოს, ზნეობრივი რო ვიყო, მოწესრიგებული რომ იყო, ღირსეული რო იყო, აუცილებელია ქართველობა? არ. უამრავი ადამიანია სხვა ქვეყნის შვილი, რომელიც საერთოდ საქართველოს თუ არის არც კი იცის, მაგრამ ისეთი ზნეობრივია, ისეთი კეთილშობილია, ისეთი ღირსეულია, თან პლუს კი და მართლმადიდებელია. აბა რა ფენომენია ეს? ამაზე პასუხი ასე იოლად გასაცემი არ არის. გარდა იმისა, რაც თქვი, რომ პასუხისგებლობის განცდა მაქვს, მე აქ დავიბადე, აქ შევიცანი და ესე იგი როგორ ეს არ გადავწე, და არის კიდე რაღაც, აი ადამიანი რო გიყვარს და როგორი რატო გიყვარს? შეხედავ, აწონ-დაწონი ვახ რა. იგი რაღაც არის პლუსი, რაღაც არის მინუსი, საქართველოს წესია, პლუსი, მინუსი. და რატო გიყვარს? სასაყვარელი ეს არის, მაგრამ გიყვარს. არ არის ბოლომდე ახსნადი, არ არის ბოლომდე ახსნადი. მაგრამ ერთი ამე უდავოა, რომ ძალიან ტკივილს იწვევს. ეხლა მე ხო ხვდებით, რატო ვსაუბრობ ამას, როცა ვიყავი და იქ შევხვდი დიასპორას ქართულს. ნუ აი ესეთი თითქოს ტვინში რო გზამნილი იწერ, ძალიან გამძაფრებულად იყო. საქართველოს დნება, თვალსადახლშუა დნება. მაგრამ იმედის მომცემი გზამნილიც არის, მაგრამ ჯერ კიდევ არის. დნება, მაგრამ ჯერ კიდევ არის.
ძალიან ტკივილიანია ეს, განსაკუთრებულად როცა ხედავ დამდნარი საქართველოს მიმოფანტული სხვა ქვეყნებში ესე გაჟღენთილი ჩვენი ნაწილები შვილები როგორ ქმნიან იქ თავის პატარა საქართველო არ გამოვა არსაც საქართველო გარდა იმისა სადაც ვარ ჩვენ მაგრამ მეორეს ხრივ შესაძლებელია გარკვეულწილად იყოს იქ საქართველო თუ და თუ რათუ თუ ის რაც ჩვენ მოგვეცა ჩვენი წინაპრებისაგან იგივე გიორგი მერჩულესგან როგორ ხასტელიდან გამომდინარე საქართველო ის არის სადაც ქართულ ენაზე ლოცულობენ ღმერთს ადიდებენ წირავენ ანუ ღმერთს ესაუბრებიან ქართულად თუ ქართველი ქართულად ღმერთს ეძებს მისი გულიდან ამოხეთქილი სიტყვები მშობლიურ ენაზეა და ღმერთს ეძებს და მსხვერპლი უსისხლო ანუ წირვა შეიწირება ამ ენაზე იქ არის საქართველო ამ კუთხით დიახაც ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ ასეთ ადგილებში ყველგან საქართველოა. მეორეს ხრივ, ჩვენი სარწმუნოება ხო ნაკლულია სამწუხაროდ და შესაბამისად ეს გულიდან ამოხეთქილიც ვერ არის ისეთი, ამიტომ მას ჭირდება კიდევ კულტურა, ენა. სამწუხაროდ ვერც კულტურას ვინარჩუნებთ, როგორც საჭიროა, ვერც ენას ვინარჩუნებთ, უკვე ჩვენი შვილები, შვილიშვილები, ბავშვები ინგლისურად თამაშობენ, ვერ ვინარჩუნებთ და დნება საქართველო. ესეთ ტკივილია. ისეთი საშინელი საყურებელია. აი ცრემლი გადგება იკავებ, მაგრამ ცრემლი მაინც მოდის ოღონ არა გარეთ, არამედ გულში იწურება. და ეს აზრი ისევ თავში, საქართველო დნება. თუმცა იმედი იქვე, მაგრამ ჯერ კიდევ არის. არსებობს ესეთი პოზიცია განსაკუთრებულად აქ. დემონიზაციას ვახდენთ ყველაფრისა. ვისაც ჩრდილოეთი არ უყვარს რუსეთის დემონიზაციას ახდენს, ვისაც დასავლეთი არ უყვარს ამერიკის დემონიზაციას ახდენს. კითხვებიც კი დამიცვეს, რომ თქვათ ეს რამდენ სატანურია, ჯოჯოხეთურია შმო. ესე იგი რა უცნაურია, ნახეთ. ქართველი კაცი აქ. აქ. ცუდი ყველგან არის, თავისთავად ცხადია. აქ არ არის, არ ვიცით. მაგრამ ნახეთ რა უცნაური რაღაცა. ქართველი კაცი, რომელიღაცა ქართველი ადამიანი. ნიჭიერი შრომის მოყვარე ვერაფრით ვერ რეალიზდა აქ მიდის უცხო ქვეყანაში თუნდაც ამერიკაში თქვა და უცნაური რამე ხდება იქ ხო უცხო გარემოა იქ ხო თითქოს და ტრული გარემოა იქ ხო არ არის შენი ძმები დები შენი ხორცით ნათესავები ჩვენ ხო ნათესავები ვართ ერთმანეთის თუმცა ეს ადამიანი რეალიზდება მის შრომას აფასებენ მის ნიჭიერებას ტაშს უკრავენ და ადამიანი ფეხზე დადგა. უცნაურად არ გეჩვენება ეს? ძალიან უცნაურია ეს. რატომ ხდება ეს? რა, სულელები არიან დასავლეთში, იგივე ამერიკაში და უცხო სახარებენ თორე. ისე ცუდები არიან, მაგრამ ნუ კაი, რაღან ქართველია, მოდი გავახაროთ მის ნიჭიერებას, მივცეთ გზა ფართო. ჰა? ჩვენ გვეუბნებოდნენ, მიეცე ნიჭსა გზა ფართო. აბა, აქ არა იქ? ანუ ისინი აღმოჩნდა რომ უგუნურები არიან, თვითონ ცუდები არიან ჩვენზე და ჩვენ მოგცეს გზა ფართო. თაყვანს გცემენ ტაშს პირდაპირ გაგები და ბავში როცა წამოდგება და ქართველი ბავში. ხო ვიხა კარკოლი ვიცი ხო ისტორიები. რაღაცას კარგად მოყობა მთელი კლასი ტაშს უკრავს. თუ რამე ნიჭიერებას აღმოაჩენენ, მასალებერეგებ მშობელს ურეკავს რომ თქვენ ბავშვი ამის ნიჭი აქვს და გნებავთ ჩვენ უფასოდ დავეხმარებით რომ ის ამ ნიჭიერებით ამ მიმართულებით განვითარდეს. რატო ხდება ეს? რა ხდება? რა ფენომენია? რატომ ხდება და ხომ არ ჯობია რომ სხვის დემონიზირებას საკუთარ თავში ჩავიხედოთ ეგების ჩვენი ბრალია. თუ ადამიანი აქ, ადამიანს აქ რეალიზების საშუალება არ მიოცი და იქ გავაგდე და იქ მან ფეხი მოიკიდა, თან გული ცრემლით ევსება, ერთი სული აქ დაბრუნდეს, მაგრამ ვერ ბრუნდება. მე ხო ვიცი რამდენია, რომელსაც ტკივა საშინლად. როგორ უნდა და ვერ ბრუნდება და ეგება ჩვენი ბრალია ეს, რომ ისინი აქ ვერ ბრუნდებიან. ეგება ჩვენს გამოსაფხიზლებლად დაუშვა ეს ღმერთმა, როცა ხედა თუ დავინახოთ, რომ ვდნებით, იცით რამდენი ქართველია, ჯერ ამერიკაში მარტო და სხვაგან. მე ჩვენ მე გამოვიკვლეთ, ქვეყანა არ არის, რომ ქართველი არ შეგხვდეს. ყველგან არიან, ყველგან. მათ შორის შერეული ოჯახებიც იქმნება უკვე.
და რომც არ იქონებოდეს შერეული ოჯახები, იქ დაბადებული ბავშვები სხვანაირები ხდებიან, უკვე იკარგებიან, ენა აღარ იციან. და ეგება ღმერთმა ჩვენს გამოსაფეხზებლად დაუშვა, რომ ჩვენ რა გვჭირს, რაღაცას ცუცს ვაკეთებთ. რატო არ გვყვარს ნიჭიერი ადამიანი ჩვენს გვერდზე? რატო არა გვაქვს უხერხულია, მაგრამ ცხოვრების კულტურა, ქართული კულტურა რატო არა გვაქვს? რატო იგ ურთიერთობის კულტურა რატო არა გვაქვს? რატო ვართ ესე გაღიზიანებული ერთმანეთის მიმართ? რატო ვეჩხუბებით ქუჩაში, მძღოლები ერთმანეთ? რატო არ გვიყვარს ჩვენი ბუნება? რატო არ მიდიხარ დაუსრულებელი გზა? ზღაპარი, ტყეები. ულამაზესი სახლები, დიდრული არა, ულამაზესი სახლები ჩადგმული. საშუალო ფენა ისეთი ზნეობრივია, გაოცდები. ხალატისადმი როგორი დამოკიდებულება აქვს? ცოლქმრი ხალატი საშუალო ფენაში, რომელზეც დგას ამერიკა, ის ძველი ამერიკული, არა ის ჰოლივუდი და არა თქვა ძალიან ისეთი, არამედ საშუალო ფენა. აბსოლუტურად წარმოუდგენელია, რომ დაოჯახებულ ადამიანს ვიღაცამ რაღაცა აკადროს. ან საერთოდ ცოლქმრი ხალატი იქ ისეთი ცუდი ტონია, რომ თუ ეს მოხდა ხალატი, იმ წამს აგითვალისწინებენ და როგორც კეთროვანი ისე გახდება. საშუალო ფენას გულისხმობ. ეს კონსერვატო. როგორი ჩაცმულე ხო უყურებ, ხო აცვიათ არა? მე გულისხმობ ახალგაზრდებს, რაც მასიურად, ეხლა რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, ცუდი ყველგან არის, მაგრამ მასიურად ფონს ხო ხედავ, ფონს. რა ვიცი, მე შეიძლება სხვა უნდა მენახა და სხვა ვნახე. ძალიან საინტერესო იყო, მე-17 საუკუნის ბოლოს იყო, ხო უკვე თუ არ ვცდები, როცა მოეწერა ხელი მათ კონსტიტუციას, მე-18-ს დასაწყისიეს. პირველი სენატი, სადაც იწყებს მუშაობას. და ეს არსებობს ყველაფერი. დღეს ვაშინგტონში ეს ყველაფერი, მაგრამ ფილადელფია იყო მაშინ დედაქალაქი და ეს ყველაფერი შენახულია როგორც მუზეუმი, სადაც მუშაობდნენ პირველი სენატორები, პირველი პრეზიდენტები, სადაც მათი კაბინეტები მათი. ეს ის პერიოდია, როდესაც ყველგან, თითქმის ყველგან ევროპაში სამეფო ხელისუფლება ფუფუნებაში ჩაქცეული, ჩუქურთმებში, ოქროებში. ესე იგი, რო გენახათ, როგორი სისადავია, შპალიერის კი არ იყო, როცა აბრეშუმის შპალიერებში იყო ყველაფერი, ხო, ევროპა? შეღებილი, მწვანე შეღებილი კედლები, ბუხარი ქვით მოპირკეთებული კი არ იყო, თეთრად შეღებული ბუხარი. არცეთ სკამს, არცეთ მაგიდას, არცეთი ჩუქურთმა არა აქვს. უბრალო სკამები, აი ეს იყო სამუშაო კაბინეტები, სენატის შენობა, იქ სადაც, ანუ ისეთი სისადავე, რომ წამსვე ხვდები, რომ აჰა, აი კიდე ერთი მიზეზი, თუ როგორ აშენეს ესეთი ძლიერი ქვეყანა. აქცენტი სამუშაოზე, ხალხზე ზრუნვაზე და არა იმაზე, რომ ფუფუნებაში ჩაიხჩონ. ზნეობა გითხარით, კონსერვატულობა ჩაცმაში დღესაც კი, ურთიერთობა, ღალატისადმი საშინელი დამოკიდებულება. ტელევიზორს ჩართავ და ვერ ნახავ, მე რა ვიცი, ვეძებდით, ვერ. ჟესტიკულაციით, სიტყვით და ქმედებით გამოხატული უხამსობა არ არის. თუ რამე არის, გადაშლილია, წაშლილია, ხმადაფარ. არ არის. და პლუს, როგორც გითხარით, ადამიანის რეალიზების საშუალება, აი ამიტომ ეძლევათ რეალიზების საშუალება ჩვენებს, როცა მიდიან რამე თუ მათი კულტურა ისეა მოწყობილი, ხო, ბუნება გითხარით, მიდიხარ ამ ტყეებში, სადაც ხალხი ცხოვრობს ტყეებში. როგორი მოვლილია ეს ტყეები? და კურდღლები, ციყვები, ირმები, იმდენი ირმები და აქ ძაღლები რომ დადია, ხო, ძალიან ბევრი ძაღლი ხოა? იქ ირმებია ძალიან ბევრი, თხილა თუ არ იქენი, დაეჯახები მანქანას ალკე დაამტრევ და უამრავი ირემი მყდარიყრია, იმიტომ რომ ვერ ფრთხილობენ მძღოლები ყოველთვის და ტრასებზე უამრავი ირემი, უამრავი. ჯოგებით ხედავდით ირმებს, წარმოიდგინე. იხვები გარეული. და ყველაზე მთავარი, როცა ჩვენ ხედავდით იქაურ მართლმადიდებლებს, ერთ-ერთ მონასტერში ვიყავით, სადაც ამერიკელი მონაზვნები არიან, იქ ამერიკელი მრევლის ადამიანები, ვიყავით, ერთი ქალბატონი გამახსენდა და ახალგაზრდა ქალბატონი, მშვენიერი, წარმოსადგენი, ძალიან ლამაზიც მე ვიტყვი, ამერიკელი ახალ მეუღლე არისო, იქ მეუღლეს მორწმუნეა, მაგრამ იმ დროს არისო, ხუთი საკუთარი შვილი ყავს, ეს ერთმანეთზე უკეთესები, ორი პლუს ნაშვილები, ორი იშვილეს ცერებლარული დაბლით. და იმ ორს კიდე ცალკეული ზა ეს ჯამთელი ბავშვები როგორ ეხმარები? ნუ ხო გესმით, ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი, ძაღლებზე უცნაური რაღაცა. ესე იგი, ცუდი ტონი ყოფილა, როცა იქ ადამიანი შესაძლებლობა ძაღლის ხოლის შესაძლებლობა ყოველას აქვს ამ საშუალო ფენას.
ну ту рагаца албат исэти интереси ар ари кითხები რა არის მეთქე ზაღლები რა ჯიში შეხედავ კაცო საშნელია ო ჯიშიან ზაღლი ამაზია ცუტონა თითლებო რომ დიდი ფული გადაიხადო რაც არ უნდა გქონდეს დიდ ზურფას ზაღლში ცუტონა თითლებო სადღაც თუ ზაღლი უნდა მიდიან რაღაც თავს ზაღლების თავს პატრონო ზაღს რაღაც გაუბედურებს ნახავენ მოიყვანენ და ისა აი უბრალოება ხო და ის მონასტერზე გითხარით და ჩვენ დავით მეუფე მწირა იქ მეუფე საბამ და როგორ გალობდნენ, როგორი სიფაქიზე იყო გალობაში, ბუზის გაფრანის ხმა არის მონდა, წირვიჟავს, მრევლიც იდგა, მონაზვნებიც იყვნენ, ქართულ ათასი გალობეს, რამდენიმე საგალობელი. Ну, ესე იგი, მე მის თქმა მინდა, რომ საქართველო დიახაც დნება, მაგრამ ჯერ კიდევ არის. დნება იმიტომ, რომ ჯოჯოხეთი გარეთ კი არ არის. ჩვენ აქ შევქმენით ის ჯოჯოხეთი, რომლითაც ერთმანეთს ვჭამთ და გავრბივართ, ვინც ავახერხებთ, ვინც ვერ ვახერხებთ, ვჩებით და ვინც ვჩებით, იმათ უყურებთ, რომ სამშობლო არ უყვართო, სინამდვილეში მათ ძალიან უყვართ სამშობლო. ტკივილამდე და თუ ეშინიათ აქ ჩამოსვლის, მე პირველ წასვლაზეც ეს განცდა მქონდა. თუ ეშინიათ აქ ჩამოსვლის, ესე იგი ჩვენი ბრალია, რომ ეშინიათ რაღაცას ჩვენ არ ვაკეთებთ. ჩვენ არ ვახვედრებთ აქ იმ გარემოს, რომ ისინი აქ რეალიზდნენ. ჩვენ ერთმანეთს ხელს უშლით, ჩვენ ერთმანეთს ჭამთ. გამოსავალი რაშია? გამოსავალი რა თქმა უნდა ქრისტეშია, იმიტომ რომ მართალია ჩვენ დნებით, მაგრამ ის რომ ჯერ კიდევ ვართ, ვართ იმიტომ, რომ ჩვენში არის ის რამაც შექმნა ქართველიერი. ჩვენ კიდევ ჩვენში არის ის რამაც შექმნა ქართული კულტურა, ის საოცარი ფენომენი, რომელიც ჩვენ არც წყეები გვაქვს უკვე, ჩვენ აღარც ირმები გვყავს, ჩვენ აღარც შრომის კულტურა გვაქვს, აღარც ურთიერთობის კულტურას კი დაუკარგეთ, ვიფურთხებით, ვიგინებით. იქ რომ აბსოლუტურად ვერ ნახავთ ეგეთ რაღაცას. ანუ ეს ყველაფერი საშინელება, ერთმანეთის გაუტანლობა, შური, ილიამ როდის დაწერა ამისთანა ბედნიერი ერი, ხო, ეს ყველაფერი. მაგრამ არის რაღაცა, რომელიც აი მე ამას ვერ აღიხსნით ლოგიკურად. იმიტომ რომ თან ისეთი შეგრძნებები, ჩემი შეგრძნებები დღეს იკვებება არა მარტო ამერიკაში მყოფი ქართველებიდან და ამერიკიდან, რომელიც ზღაპარი ქვეყანაა, გარეგნულათაც კი. ო, ირმები როასაც, უყოლგან დარბიან ირმები, რა, რქებიანი, დიდი, უზარმაზარი, წარმოიდგინე. ციყვები ჩვეულებად მოდიხარ, ესე გეთამაშება იმასავით. კურდღლები, მონასტერი გითხარით, ყველაფერი. და ამავე დროს ვიყავი ათონზე საბერძნეთში და ეს ყველაფერი რა ერთიანად დაგროვდა და მაქვს უცნაური განცდა რომ ჩვენ გვაქვს რაღაც ისეთი რომელიც არათუ ამოგვიყვანს არამედ ამის მერე უცნაურად ჟღერს მაგრამ გვაქვს რაღაც ისეთი რაც სხვაგან მაინც არ არის არ არის სხვაგან რაღაც ისეთი გვაქვს და მათ შორის ეკლესიაში, იმიტომ რომ ყველაფერი ეკლესიიდან უნდა დაიწყოს. ჩვენი პრობლემები ეკლესიიდან მოდის და გაჯანსაღებაც ეკლესიიდან უნდა დაიწყოს. ჩვენი კულტურა ურთიერთობისა, კულტურა ზნეობრივი, შრომის კულტურა, დისციპლინა, ყველაფერი ეკლესიიდან უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ესეთები ვიყავით, აბა რამ შეგუქმნა ჩვენ ქართველებად. ჩვენ ხომ ეს ყველაფერი გქონდა და ეს ყველაფერი მე გადაიგურება ეკლესიიდან გარეთ, იმიტომ რომ ჩვენიერი პოტენციურად ძალიან მორწმუნეერია. და თუ ისინი დღეს, ანუ ჩვენ ერთს გულისხმობთ, ჩვენ ერისშულებს ეკლესიაში არ არიან, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სასულიერო პირების ბრალი. ეს ხვისი ბრალი არ არის. სასულიერო პირების ბრალია, ჩვენი ბრალია ეს. თუ ჩვენ ვერ მოვიყვანეთ ესენი აქ, იმიტომ რომ ესენი იმიტომ არ მოდიან. რო თავისუფლების მოყარა და ნიჭიერი ერივა და თუ ქრისტე არ დაინახა ქართველმა იმას ვერ მოიყვან და ვისაც მოიყვან შეიძლება მოტყილებული აღმოჩნდეს ან დამახინჯდეს კიდევაც იმიტომ რომ ეკლესიაში თუ ქრისტე არ იყო რა მინდა მაშინ ეკლესია რამე საქმეა ჩვენ რა გვერთიანებს ქრისტეს მაძიებლობა ქრისტესთან ყოფნის სურვილი წყურვილი და ქართველობა ამ შემთხვევაში დიახაც ღირებულებაა, ოღონ გამომდინარე ქრისტედან. თუ ჩემი ქართველობა ქრისტედან გამომდინარე გახდა, ჩემი სახელმწიფოებრიობა, ჩემი სამშობლო ქრისტედან გამომდინარე გახდა, მაშინ გვეშველება, იმიტომ რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ქრისტედან გამომდინარეა. განამანამდე არ ვიყავით, განამანამდე ჩვენი კულტურა არ ქონდა.
კანამდე მანამდე ფარნავაზი არ ყავდა. მაგრამ ეს ყველაფერი ისე როგორ ჩაიკარგებოდა ისტორიაში. ეგეთები ჩაკარგულა, ფარნავაზი, რომის იმპერია ჩაიკარგა და აღარ არის. ყველაფერი ჩაიკარგებოდა. ქართველი დღეს რაც არის, არის იმიტომ, რომ ქრისტიანთან გამომდინარე ვართ და რომ ვერ ვართ და რომ ვდნებით, იმიტომ ვდნებით, რომ ქრისტიანთან გამომდინარე აღარ გვინდა ყოფნა და ეს ჩვენი ბრალია სასულიერო პირების. შეიძლება ბევრმა იწინოს, ბევრი გამიბრაზდეს. ქრისტიანაში ვამბობ, პირველ რიგში ჩემ თავს გულისხმობ. მე ხო ვიცი, ჩემი დამოკიდებულება ღვთისადმი და შეიძლება თქვენ შეიძლება მოტყვილდეთ, მაგრამ მე ხო ჩემ თავს ვერ მოვატყვილე. მაგრამ ჩვენი ბრალია ეს, არავის ბრალი არ არის. მოახდენ დემონიზაციას ნურავის ქართველების ხვების და ჩვენ სასულიერო პირები, ჩვენი ერის წარმომადგენლები, ჩვენი ახალგაზრდების, ჩვენი ყმაწვილების დემონიზაციას ნუახდენ. მაინდამაინც გარყვნილება სად ნახეს მე ვეძე? ირემი მაინც ნახეთ ამ კურდღელიკას, რა უბედურებაა ეს? რა ნახეს ეს უბედურება? დღეს სოფლებში როა ჩვენთან შემორჩენილი უცხო ადამიანი რომ დაგინახავს და თავს დაგიკრავს და გაგიღიმებს და მოგესალმება, აი ყველგან ესე ცხოვრობენ. რატო ეს არ ნახეს? რატო არ ნახეს ზნეობრივად ჩაცმული ადამიანები? რატო არ ნახეს ტელევიზორში რა უხამსობა არ არის და ჩვენთან კინოებში კი არა, უკვე შოუებში რა უხამსობებს აჩვენებენ? სუ თავზე ხელი აიღეს, მაგრამ ჩვენ ყველას დავანებოთ თავი. მათთან ბრძოლას აზრი არ აქვს. მათი დამარცხება მხოლოდ სიკეთის გამრავლებით შეიძლება და ეს სიკეთე ვინ არის თუ არა ქრისტე, რომელიც ჩვენ გულში უნდა იყოს? ასე რომ მე ვფიქრობ იმედიანა თუ არ უпростоრეთ და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საკეთებელი ბევრი გვაქვს, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს და ვაკეთოთ ჩვენი საკეთებელი. რა არის ჩვენი საკეთებელი? ჩვენი საკეთებელია ის, რომ ღმერთმა რწმენა მოგცა. აი დღეს კარგად აღმოვიკითხეთ. დაიჭირა ციგა. კარგი იყო ეს სიტყვები დღევანდელ განწყობასთან დაკავშირებითაც და ჩვენ ღვთის ნება გვაქვს საძიებელი და დღეს კარგად გაისმა ჩვენთვის გასაგონად კიდევ ერთხელ უფლის სიტყვებით, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სიტყვები, რამე თუ ეს არს ნება მომავლინებელისა ჩემისა. და ყურები უნდა გავიმახვილოთ. სხვა ჩვენ აფერ არ თუ ჩვენ გვთკივა, ჩვენ სხვა არაფერი არ გადაგვარჩევს. ყურები გავიმახვილოთ და მოუსმინოთ კიდევ ერთხელ, რა არის ნება ღვთისა. ხშირად გვითქავს წმინდა წერილი განხორციელებული ნივთიერებაში, სიტყვაში გადასული ღვთის ნება. ღვთის ნებას როგორ გაიგებ? რაღაცა იგძენი, რაღაცა რა, მოჩვენებები და შეიძლება დაგეწყოს, ეს ეშმაკის ჩასაფრებულია. დაფიქსირებულია, რა არის ღვთის ნება? რათა ყოველი, რომელი ხედვიდეს ძესა და რწმენეს მისი, აქ უნდეს ცხოვრება საუკუნო. აჰა, მარადიული სიცოცხლე. შესვლა ოღონ წინ უსწრებს. რა არის ნება ღვთისა? რომელი ხედავდეს ძეს და რწმენეს მისი. ქრისტეს ხედავდეს, რას ნიშნავს? როცა ის ჩვენი ცხოვრების საზრისია, ჩვენი ცხოვრების ხერხემალია. რწმენეს მისი რას ნიშნავს? უფალი სიტყვები, რომ ერთგული ვართ მისი, მის ცნებებს ვასრულებ. რას ნიშნავს მის ცნებებს ვასრულებ? სამყაროს ქრისტეს თვალებით უყურებთ, ყოველ ადამიანს ქრისტეს თვალებით უყურებთ და ვცხოვრობთ, როგორც ქრისტე ცხოვრობდა, ფიქრობთ, როგორც ქრისტე ფიქრობდა. ამას ნიშნავს ეს. ამას ნიშნავს, რომ ესე იგი, ხედავდეთ ძეს და გწამდეს მისი. და ასე დროს გვექნება მარადიული სიცოცხლე, რომელიც აქვე იწყება. და ის აღვადგინო მას უკანასკნელსა დღეს, ანუ აღვადგინო უკანასკნელ დღეს რას ნიშნავს? რომ ჩვენი მზერა მიმართულია მარადისობისკენ. ველოდებით უფლის დაბრუნებას. ჰე, მოხვიდოდე მალე უფალო, ესე მთავრდება წმინდა წერილი. როცა ვეზიარებით, რატო ვეზიარებით? ველოდებით უფალთან შეხვედრას, უფლის დაბრუნებას. ჩვენი ცხოვრების საზრისია, მიზანია ასეთი ადამიანი, როგორ შეიძლება იყოს მე პატივმოყვარე, სხვისი დამჩაგრელი, ჩამძირველი, მრისხანე, შურიანი, ანგარები? ამისთვის ცალია ასეთ ადამიანს, რომელიც ქრისტეს მიბაძვას ცდილობს სულ და სულ მარადისობისაკენ აქვს თვალი. ჩვენ ხო დროში ვარსებობ და ეს დრო ხო მოგვიტანს ქრისტეს დაბრუნებას და
ჩვენი რწმენა ხო რეალიზებული ბოლომდე არ არის, სანამ უფალი არ დაბრუნდება და მთელი არსებით რომ იქითხე, ამისთვის ქცალია. არ გვეცლება ამისათვის. და აი ეს სწრაფვა აცოცხლებს საქართველოს. ეს არის საქართველო. ამას თოცა ამბობს უფალი, დრწინვიდეს მისთვის ხურიანი. რამე თუ თქვაო, მე ვარ პური იგი, რომელიც ზეცით გარდამოხედ. უფალი უცნაურ რაღაცებს ამბობს. არა მარტო ის, რომ იოსების შვილად მოიაზრება და თავადაც ხურუა, არამედ იმასაც, რომ პური ვარო და გადმოვედი ზეციდანო და ვინ ჩემს ხორს და სისხს არ შეჭამხე. ასეთი რაღაცების დატევნა როგორია? და ვერ იგებენ, ბუნებრივია რომ ვერ იგებენ. გაემტყუნებათ თუ რა, აბა ეხლა ვინ მთქვას, რომ მე პური ვარ და უნდა შემჭამოთ. და როგორი გასაგებია? გეკითხები. და ბუნებრივია რომ ვერ იგებენ. ანუ ქრისტეს დანახვა არ შეიძლება ესე პიდაპირ, პიდაპირი გაგებით ესე შეხედო და აჰა, თქვა ესე ლოგიკურად, უფრო სწორედ, ლოგიკურად ვერ მიხვდები, იმიტომ რომ ისეთ რამეს ამბობს, აბსოლუტურად ალოგიკურია. სისულელეს კი არ. დაინება ღმერთმა ქადაგებითა სისულელისად. გახსოვთ პავლე მოციქულის სიტყვები. და აი, როცა ამას ამბობს და კიდე ამბობენ, კაცო ესე არ არისო ზეიოსების, რომლის მამა და დედა ჩვენ ვიცი და ეს კიდე რას ამბობსო? დედა წყავს, მამა წყავს. ხურო მამა ყავს, თვითონაც ხუროობს, ანუ ხის დურგალია. და ამბობს, სიდან მოვედი, პური ვარ, ჩემი ხორცი და სისხლი. ნუ, გესმი, გაემტყუნებათ? ასე წერია, ასე ხდება. უფალი არ უხსნის არაფერს. ან როგორ უნდა უხსნას? რომელიც როგორ უნდა უხსნას ის, რას თვალს არ უხილავს, გულს არ სმენია, გულს არ შეხებია. აბა მათი მაშინ მათი რა ბრალი ადამიანი იტყვის? და ჩვენ თავზე ვფიქრობთ ამ დროს, ჩვენი რა ბრალია, როცა ჩვენ არა ვართ კაი ქრისტიანები, ჩვენ ხო არ გვინახავს კი რაღაცა გჯერა წინაპრების გადმოცემული, მაგრამ სინამდვილეში კარგად დაფიქრდე კაცო და თქვენ ხშირად ესე გვემართება, ალბათ დაფიქრდეთ, არც ფიქრობთ, არც არაფერი, უბრალოდ გულგრილები ვართ სარწმუნოებაში და მორჩი. გულგრილები ვართ სარწმუნოებაში. განა ეს იგივე არ არის? შენ ამბობ, ისინი ქემაინც ამბობენ, რომ არ ვირწმუნეთ მისი და ჩვენ ვამბობთ, რომ ვირწმუნეთ და გულგრილობაში არ ჩამოვარდებით იუდეველებს, არ ვეზიარებით, გონიერ ლოცვას, იესოს ლოცვას არ ვსწავლობთ და ასე შემდეგ. ესე არ ხდება? და უფალი არ გვიხსნის ესე დროს. ყველაფერი ახსნილი აქვს, რაღა უნდა გვიხსნას? როგორ უნდა დაგვანახოს, რას თვალს არ უხილავს, ყურს არ სმენია და გულს არ შეხებია? როგორ, რანაირად? ჩვენ ხო ლოგიკურად ვეძებთ, ხელშესახებად გვინდა, ასე შემდეგ. და უფალი არ უხსნის არაფერს და ეუბნება, ნუ დრწინავთ. ვერ მისხელეწიფების მოსვლა ჩემ და ვერავინ მოვა ჩემთან. უკეთ თუ არა მამამან, მომავლინებელმან ჩემთან მოიყვანოს იგი ჩემ და უზრუნავ, ნუ ნერვიულობ. თუ მამამ არ მოგიყვანა ჩემთან, ვერ მოხვა. და თუ მოგიყვანა, მე შენ უკანასკნელ დღეს აღგადგენ, კიდე გვახედავს მარადისობაში, როცა დავრუნდი. და აქაც შეიძლება მზაკვრულმა გონებამ თქვას, კი მაგრამ თუ მამა არ მოვიდა ჩემთან, ვის შეუძლია თქვას? რომ мама მარ მითხრა რომ გაიხედე. ჯერ სინდისის საშუალებით. და მე როცა მორწმუნე გავხდი, გულს ვინ იტყვის ჩვენ შორის? ვინ იტყვის, რომ იცი რა, ან მარტო ჩვენ შორის არა, მთლიანად მართლმადებელი ეკლესია, ვინც ვართ ღვთლებიან, ეპისკოპოსებიან, ერიანა, ვინ იტყვის, რომ იცი რა, ჩემ გულს ქრისტე ისე არ შეხებია, რომ მე ძალიან გულხურალი ყოფილიყავი? ვინ გაბედავს ამის თქმას? ვინ გაბედავს იმის თქმას, რომ მე სწორედ ისა ვარ, ვისაც мама მარ უთხრა? ვინ დააბრალებს ამას мама ღმერთს? დიახაც საქართველოს დნება. მართლაც ცრემლი თვალზე გადგება და თუ მოითმენ და არაჩვენებ ამ ცრემლს, ის გულში ჩაიწურება და კიდევ უარესი. მაგრამ საქართველოს ჯერ კიდევ არის. არის იმიტომ, რომ ჩვენში არის რაღაც ისეთი, რომელიც მე სხვაგან არ მინახავს არცეთ ერში, არცეთ ულამაზეს ქვეყნებში, მათ შორის ამერიკაში, არც საბერძნეთში, არც ათონზე. არც არ მინახავს. ეს შეიძლება იმიტომ, რომ სუბიექტური ვარ, ან სამშობლო სიყვარული მალაპარაკებს თქვათ, მაგრამ მე მაინც ესე ვხედავ. თუნდაც სუბიექტური ვიყო, და აი ესე ფიქრი მირჩევნია. ოღონა ის, რაც არის ჩვენში, რაღაც ისეთი, რომელიც არსად არ არის, ჩვენი დამწერლობის ალიყო, ხედრულისნაირი ლამაზი დამწერლობა უბრალოდ არ არსებობს. ის რაც არის, ის მხოლოდ მაშინ რეალიზდება და გაცოცხლდება, როცა ჩვენ მამის ნებას აღვასრულებთ. ქრისტეს დავინახავთ, მივბაძავთ და მივემსგავსებით. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს,
და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.